ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში ცნობილი ქართველი მხატვრის ლევან ცუცკირიძის სოლო გამოფენა გაიხსნა, რომელიც ხელოვანის 94 წლის იუბილესად მიამიწყვნილი და მხატვრის უახლესი და ძველი პერიოდის ნამუშევრებს აერთიანებს. დამთვალიერებელს საშუალება აქვს ხელოვანის ძიებები და ტრანსფორმაციის ეტაპები ქრონოლოგიურად იხილოს. ძალიან ვცდილობდი მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე უდიდესი სიყვარული და სიყვარული იყო მთავარი იმისათვის, რომ გეხატა და ბიზგი მიეცა იმ შინაგანი ძალების, რომელიც სიყვარულმა შემაქრულა. შთაგონება მოდის აქ პოეზიით, მოდის მუსიკით, მოდის ვთქვათ კარგი არქიტექტურით. თუ თქვენ მიამსგავსებთ რაღაცას მაღალს, აი ყოველი ამის საშუალებით მე ასე ვთქვათ შინაგანად შემართული დგავარ ტილოსთან. გამოფენაზე მხატვრის 40-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი, რომელთა ნაწილიც მისი ოჯახის პირად კოლექციაში ინახებოდა. პერსონალური გამოფენისთვის ყველა ნამუშევარი თავად მხატვარმა შეარჩია და ექსპოზიციაც ისე აწყო, როგორც თავად სურდა. ფერისა და ფორმის სუბიექტური გადააზრებით შექმნილი რელიგიური, ისტორიული და ლიტერატურული სიუჟეტები ლევან ცუცკირიძის ინდივიდუალურ სტილს და ქართული კულტურის იდენტობას უსვამს ხაზს. ეს არის ძალიან დიდი მოვლენა ქართულ კულტურულ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ეს ფატვარი გახლავთ უნიკალური ნამდვილად, იმიტომ რომ აი როგორც ფიროსმანი არ მეორდება არსად, ხო? არავიში. მის შემდეგ ფატვრებში, ხო, უამრავი თაობები მოვიდა. ისი არ მეორდება ლევან ცუცკირიძე არავიში ჯერჯერობით. როგორც ყოველთვის ბატონი ლევანის გამოფენა არის ძალიან საინტერესო, ძალიან განსხვავებული თავისი ფერებით, თავისი აი იდეებით, რომელიც მას გააჩნია, იმ წუხილით თუ სიხარულით. და საერთოდ იცით რა, მე მერიდება კიდეც მასზე ლაპარაკი, იმდენად დიდია ის, იმდენად მასშტაბურია თავისი პიროვნებით, თავისი არსებობით, იმით როგორი მხატვარიც არის. ლევან ცუცკირიძე ერთდროულად არის მე-14 საუკუნე, მე-20 საუკუნე, მე-21 საუკუნე და მომავლის საუკუნე. ლევანის ყოველი დღე არის ახალი საგანძური ჩვენი ქვეყნისთვის და მე მას მინდა უსურო ჯანმრთელობა. ხელოვნების ქურუმის წოდების მქონე მხატვრის რეტროსპექტული გამოფენის დათვალიერება ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში 26 იანვრის ჩათვლით არის შესაძლებელი.